გამარჯობა. ეს ისტორია საინტერესო ფაქტებია და დღევანდელ ვიდეოში მოგიყვებით მსოფლიოში ყველაზე მნიშვნელოვან ბრძოლებზე. ამ ბრძოლებზე დამოკიდებული იყო მთლიანად დედამიწის განვითარების მიმართულება. ჩვენ ამ ვიდეოში თავი მოუყარით 10 ასეთ ბრძოლას, თუმცა ეს ძალიან საკამათო საკითხია, რომელი იყო უფრო ასეთი და რომელი ნაკლებად. ამიტომ თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და ჩვენ გადავიღებთ მეორე ეპიზოდს. იორკთაუნის ალყა. იორკთაუნის ალყა, ან ცნობილი როგორც იორკთაუნის ბრძოლა, დასრულდა 1781 წლის 19 ოქტომბერს იორკთაუნში, ვირჯინიის შტატში. ეს იყო გადამწყვეტი გამარჯვება ამერიკის კონტინენტალური არმიის გაერთიანებული ძალების მიერ, რომელსაც ხელმძღვანელობდა გენერალი ჯორჯ ვაშინგტონი და საფრანგეთის არმიის ჯარები კოტე დე როშამბოს მეთაურობით. ბრიტანეთის არმიის წინააღმდეგ, რომელსაც ბრიტანელი გენერალ ლეიტენანტი ჩარლზ კორნუალისი მეთაურობდა. იორკთაუნის ბრძოლა ფაქტიურად იყო ამერიკის ბოლო შანსი თავისუფლებისკენ მიმავალ გზაზე. ამ ბრძოლის წაგება ომის წაგებას ნიშნავდა. ბრძოლაში ინგლისის ჯარები დამარცხდა, რამაც გამოიწვია ამერიკელი ხალხის მორალის ამაღლება. იორკთაუნის ბრძოლაში ამერიკელები რომ დამარცხებულიყვნენ, დიდი ალბათობით სიკვდილით დასჯიდნენ დამფუძნებელ მამებსაც და ყველა მონაწილეს. გარდა ამისა, შტატები დარჩებოდა კოლონიად. ამერიკის შეერთებული შტატების განვითარება ისე რომ მომხდარიყო როგორაც მოხდა, მოკლედ რომ ვთქვათ, კაცმა არ იცის როგორი მსოფლიო გვექნებოდა დღეს. აზენკურის ბრძოლა. აზენკურის ბრძოლა გაიმართა 1415 წლის 25 ოქტომბერს აზენკურთან, საფრანგეთის ჩრდილოეთ ქალაქ კალეს სამხრეთით. ერთმანეთს ებრძოდნენ ინგლისის ძალები ჰენრი მეხუთეს მეთაურობით და საფრანგეთი კარლ პირველ დალბერის მეთაურობით. 1415 წლის 25 ოქტომბერს ინგლისის ლაშქარმა ჰენრი მეხუთეს სარდლობით სასტიკად დაამარცხა კონეტაბლ შარლ დალბრეს ლაშქარი. ბრძოლის ბედი გადაწყვიტა ინგლისელთა მოძრავი და ორგანიზებული რაზმების გამარჯვებამ. ფრანკთა უდისციპლინო ფეოდალურ ლაშქარზე აზენკურის ბრძოლა იყო ასწლიანი ომის მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი ბრძოლა. ამ გამარჯვების შემდეგ ევროპის ორ უძლიერეს სახელმწიფოს შორის დასრულდა ასწლოვანი ომი. ამიტომ ვფიქრობ სამართლიანად იმსახურებს ეს ბრძოლა ჩვენს სიაში მეცხრე ადგილს. აინ ჯალუტის ბრძოლა. ეს ბრძოლა მოხდა 1260 წლის 3 სექტემბერს. შეუშერებელი მონღოლების არმია ხულაგუ ხანის მეთაურობით ეგვიპტელ მამლუქებს დაუპირისპირდა და დამარცხდა. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ იყო მამლუქ მონღოლების უკანასკნელი ბრძოლა, მას მაინც უდიდესი ფსიქოლოგიური ეფექტი ჰქონდა. შეირყა მითი მონღოლთა არმიის დაუმარცხებლობის შესახებ. ამ ბრძოლაში მონღოლთა არმიის ბევრი პრობლემა გახდა თვალსაჩინო, რომელიც მომავალშიც ხშირად აწუხებდათ. მანამდე კი იოლი გამარჯვებების ფონზე ეს პრობლემები არ ჩანდა. მამლუქებთან დაპირისპირებამ კი ეს ყველაფერი გამოაშკარავა. არაბული სამხედრო წყაროების თანახმად ეს ბრძოლა იყო პირველი, სადაც გამოიყენეს საბრძოლო ქვემეხი. წყაროებში მოცემულია დენთის კომპოზიციებიც კი. სტალინგრადის ბრძოლა. სტალინგრადის ფრონტი შეიქმნა 1942 წლის 12 ივლისს, ხოლო 17 ივლისს დაიწყო პირველი შეტევა ქალაქზე გენერალ ფონ ვაიხსის მეთაურობით. ბრძოლები მთელი თვე გაგრძელდა. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი ბრძოლა მეორე მსოფლიო ომში, რომელზეც დამოკიდებული გახლდათ ნაცისტები იმარჯვებდნენ საბჭოთა კავშირზე, თუ საბჭოთა კავშირი ახერხებდა დაუმარცხებელი გერმანელების შეჩერებას. გერმანიის გენერალიტეტს სურდა დაეპყრო ქალაქი სტალინგრადი და მდინარე ვოლგის მარცხენა სანაპირო, რომელზეც გადიოდა მთავარი სატრანსპორტო გზა ქვეყნის ევროპულ და აზიურ ნაწილებს შორის. სტალინგრადის დაპყრობით გენერლებს გზა ეხსნებოდათ მთავარი ნავთობის საბადოებისკენ, გროზნოსა და ბაქოსკენ. ასევე ეს დამარცხება უზარმაზარი დარტყმა იქნებოდა საბჭოური არმიისთვის. ამიტომ საბჭოელებს ვაბანგზე წასვლა მოუწიათ თითქმის მთელი რესურსი. სტალინგრადის ბრძოლა შეალიეს, რამაც შეიძლება ითქვას გაამართლა. სტალინგრადის ბრძოლა ძალიან საინტერესოა ბევრ ასპექტში, თუმცა ჩვენი ვიდეოს ფორმატი არ გვაძლევს საშუალებას უფრო ღრმად ჩავიდეთ ამ საკითხებში. მიუხედავად ამისა, მოკლედ რომ შევაფასოთ, ეს იყო ბრძოლა, როდესაც გერმანელი ნაცისტები პირველად დამარცხდნენ. ამის შემდეგ დაიწყო მათი უკან დახევა, რომელიც ბერლინამდე ჩავიდა. ლაიფციგის ბრძოლა. ლაიფციგის ბრძოლა მსოფლიო ისტორიაში პირველ მსოფლიო ომამდე ყველაზე ფართო მასშტაბიანი ბრძოლაა. ამ ბრძოლაში ნაპოლეონს დაუპირისპირდა რუსეთის, ავსტრიის, პრუსიის და შვედეთის მოკავშირე არმიები. ნაპოლეონისთვის ამ ბრძოლაში დამარცხება კამპანიის დასასრულს ნიშნავდა. მიუხედავად კარგი დასაწყისისა, ბრძოლაში ნაპოლეონი დამარცხდა, რის შედეგადაც ბონაპარტის მმართველობის ქვეშ მხოლოდ საფრანგეთი დარჩა. მოკავშირეთა ჯარები 1814 წლის მარტში პარიზში შევიდნენ. ნაპოლეონს აიძულეს გადამდგარიყო და გადაასახლეს კუნძულ ელბაზე. ამის შემდეგ კიდევ ბევრი საინტერესო რამ ექნა ნაპოლეონმა, თუმცა ლაიფციგის ბრძოლა იყო ის მომენტი, როცა მსოფლიოში წესრიგი თავიდან გადალაგდა, შეიძლება ასეც ითქვას.
ჰატინის ბრძოლა გაიმართა 1187 წლის 7 ივლისს იერუსალიმის სამეფოს ჯვაროსნებსა და სალადინის არმიებს შორის. ეს ბრძოლა ასევე ცნობილია როგორც ჰატინის რქების ბრძოლა. მუსულმანურმა არმიამ გაანადგურა და ბევრიც დაატყვევა ჯვაროსანთა არმიიდან. ამ ბრძოლის პირდაპირი შედეგი იყო მუსლიმთა გაძლიერება წმინდა მიწაზე და შემდგომ იერუსალიმის და რამდენიმე ჯვაროსნული ქალაქის აღება სალადინის მიერ. ბრძოლის შედეგად ჯვაროსანთა დიდი ქრისტიანული მოძრაობა ძალიან დასუსტდა. წმინდა ქალაქის დაცემის შემდეგ ვეღარ გაიმართა წელში. აიუბიანებმა კი უდიდეს წარმატებას მიაღწიეს. შექმნეს უზარმაზარი ისლამური იმპერია, რომელიც ეგვიპტეს, ჩრდილოეთ აფრიკის ნაწილს, პალესტინას, სირიასა და არაბეთის ნახევარკუნძულის დასავლეთ სანაპიროს მოისავდა. გრაველინის ბრძოლა. ეს საზღვაო ბრძოლა გაიმართა 1588 წლის 31 ივლისს, სადაც ერთმანეთს დაუპირისპირდა ესპანეთის ფლოტი, ცნობილი როგორც ესპანური უძლეველი არმადა და ინგლისის ფლოტი. ესპანური არმადა დაუმარცხებელი იყო. ისინი ყველა ბრძოლას მარტივად იგებდნენ და უდიდესი ავტორიტეტი ჰქონდათ. თუმცა გრაველინის ბრძოლა სწორედ ამიტომ არის ასეთი მნიშვნელოვანი, რომ აქ ესპანელები დამარცხდნენ. ამ მარცხმა დაასრულა ესპანეთის ჰეგემონია ზღვაზე, ხოლო ინგლისისთვის არმადის დამარცხება პირველი ნაბიჯი იყო ზღვების მართველის მომავალი სტატუსისკენ. მარცხის შემდეგ ესპანეთმა ვეღარ შეძლო ინგლისის პოზიციების შესუსტება ზღვაში, რაც კარგად აისახა კოლონიებზეც. რამაც არათუ დიდი დარტყმა მიაყენა ესპანეთს, არამედ შეიძლება ითქვას განადგურების პირას დააყენა, ხოლო ახლო მომავალში დედამიწის თითქმის 1/3 ინგლისის კოლონია იყო. მეტაურის ბრძოლა. მეტაურის ბრძოლა იყო გადამწყვეტი ბრძოლა მეორე პუნიკურ ომში, რომსა და კართაგენს შორის, რომელიც მოხდა ძველი წელთაღრიცხვის 207 წელს, იტალიაში, მდინარე მეტაურის მახლობლად. კართაგენელებს ჰანიბალის ძმა, ჰასტრუბალ ბარკა ხელმძღვანელობდა, რომელსაც ჰანიბალისთვის ალყის ტექნიკა და გამაძლიერებლები უნდა მოეტანა. რომაულ ჯარებს კი ხელმძღვანელობდნენ კონსულები მარკუს ლივიუსი, რომელსაც შემდეგ მეტსახელად სალინატორი შეარქვეს, და გალიუს კლავდიუს ნერონი. რომაელებმა გაანადგურეს ჰასტრუბალის ჯარი, თვითონ ჰასტრუბალიც კი შეიპყრეს, რის შედეგადაც ჰანიბალს აღარ მიუვიდა არც ტექნიკა და არც ჯარის რეზერვი. ეს ყველაფერი იმდენად მნიშვნელოვანი იყო. ჰასტრუბალი რომ ჰანიბალს შეერთებოდა, ფაქტიურად გადაწყვეტილი იყო რომაელთა დამარცხება. მათ უბრალოდ შანსი აღარ რჩებოდათ. და საბოლოოდ რომ შევაფასოთ, რომც რომ პუნიკური ომები წაიგო, დღეისთვის ალბათ სულ სხვა რეალობა გვექნებოდა. ისტორიაც რა თქმა უნდა განსხვავებული. ბადრის ბრძოლა. შეიძლება ზოგიერთს გაეცინოს, როცა გეტყვით, რომ ბრძოლაში, სადაც სულ მონაწილეობდა დაახლოებით 1600 ადამიანი, სოფლიო ისტორიისთვის იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ათ ყველაზე მნიშვნელოვან ბრძოლაში მოხვდა, რომელთაც სოფლიოში დიდი ცვლილებები მოახდინეს. ამ ბრძოლაში ერთმანეთს დაუპირისპირდნენ წინასწარმეტყველი მუჰამედის არმია, როგორც ცნობილია 313 კაცს ითვლიდა, და ძველი არაბული ტომის კუშიაკების არმია. ისინი დაახლოებით 1300-ნი იყვნენ. რიცხობრივი უპირატესობის მიუხედავად, ამ ბრძოლაში მუჰამედის მხარემ გაიმარჯვა. ეს იყო დღესდღეობით ერთ-ერთი წამყვანი მუსლიმანური რელიგიის პირველი ნაბიჯები მსოფლიოში. მარათონის ბრძოლა. ჩვენი სიის პირველ ადგილოსანი გახლდათ მარათონის ბრძოლა. ეს ბრძოლა სპარსელებსა და ბერძნებს შორის მოხდა ძველი წელთაღრიცხვის 490 წელს მარათონის ველზე. ეს იყო სპარსელების პირველი შეჭრა საბერძნეთში, სადაც ფაქტიურად საბერძნეთის ყოფნა არ ყოფნის საკითხი წყდებოდა. ბერძნების არმია შედგებოდა ათენისა და პლატეას კოალიციური ძალებისგან, რომელსაც მეთაურობდა მილტიადესი და პოლემარქოსი კალიმაქოსი. სპარსეთის მეფის დარიოს პირველის არმიას კი მეთაურობდა მიდიელი მხედართმთავარი დატისი. მიუხედავად რიცხობრივი უმცირესობისა, ბრძოლაში საბერძნეთის არმიამ გაიმარჯვა. მიღებულმა დანაკარგებმა სპარსეთის არმიას ბრძოლის უნარიანობა დააკარგვინა. დარიოსი სპარსეთში გაბრუნდა და ახალი არმიის შეკრება დაიწყო, თუმცა გარდაიცვალა. ამის მიუხედავად სპარსელებმა მეორედ მაინც ილაშქრეს საბერძნეთში დარიოსის შვილის ქსერქსეს მეთაურობით. ზოგადად მარათონიც ამ ბრძოლიდან მოდის. შეტაკების შემდეგ ბრძოლის ველიდან ათენელი მაცნე ფილიპიდესი გაიქცა ათენში და სიკვდილის ფასად ამცნო ხალხს ბერძნების გამარჯვება. მან დაფარა 42 კილომეტრი, რაც შემდეგ გახდა ოლიმპიური მარათონის ფუძემდებელი. სიკვდილის ფასად იმიტომ, რომ ამდენი კილომეტრი რომ გაიარა, ხალხს ამცნო და იქვე მოკვდა. მარათონის ბრძოლა კი გავიდა დღევანდელი ჩვენი ვიდეოს პირველ ადგილზე თავისი მნიშვნელობით, რადგან მთელი ბერძნული კულტურა საფრთხის ქვეშ იყო. დამარცხების შემთხვევაში კი მთელი დედამიწა სხვაგვარი იქნებოდა, პეპლის ეფექტის პრინციპით, და დღეისათვის სულეს იყო მეგობრებო. ზოგადად ეს ისეთი საკითხია, შეიძლება ორი ადამიანის ბრძოლაში გამარჯვებამ ან დამარცხებამ პეპლის ეფექტის პრინციპით შეცვალოს მთელი მსოფლიო. თუმცა როგორც ემოთ გითხარით, ჩვენ მაინც ვეცადით 10 ყველაზე მნიშვნელოვანი ბრძოლა შეგვერჩია. თქვენც შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში, რომელ ბრძოლებს თვლით ასეთი დიდი მნიშვნელობა რომ ჰქონდეს მთელი კაცობრიობისთვის, და დიდი ალბათობით ჩვენ ასეთივე სათაურით მეორე ეპიზოდს გადავიღებთ. ნახვამდის.